გამარჯობათ ყველას, მოგესალმებით. ჩვენ კვლავ ხვდებით ერთმანეთს ტურნირზე, რომელიც სოფლო ჩემპიონატს უკავშირდება, მაგრამ გაცილებით დრამატულია ზოგჯერ, გაცილებით საინტერესო მატჩებია, იმიტომ რომ ჩვენ სტუმრზე ძალიან კარგი ფეხბურთელები იღებენ მონაწილეობას. როგორც ყოფილი, ასევე მოქმედი, დღეს ყავს კიდევ ერთი მოქმედი ფეხბურთელი თბილისის დინამოდან, ბატონი ლაშა თოთაძე. ლაშას მინდა მივესალმო თქვენთან ერთად. დიდი მადლობა, რომ მოძებნა დრო და გვესტუმრა, იმიტომ რომ ფეხბურთელს თავისუფალი დრო არ უნდა ქონდეს, მით უმეტეს PlayStation-ისთვის, მით უმეტეს ამ ტურნირისთვის, მაგრამ მიხარია რომ ჩვენი სტუმარი მოქმედი ფეხბურთელია და რაც თავარია დინამოზე ვისაუბრებთ, იმიტომ რომ მე იმთავობის ადამიანი ვარ, რომელიც თავარი ოცნება, თავარი სიხარული იყო დინამო თბილისი. ფეხბურთს ამიტომ გვიყვარდა, რომ იქ მოხვდა გუნდო და ყოველას ჩემი მეზობელი იყო ლაშა კახი ასათიანი, მაშინ დინამოს უფროსი იყო, მაშინ სხვა ტერმინები იყო, გუნდის უფროსი ერქვა და მაგათ ეზოში თამაშობდი ხოლმე, ეს უზემოთ ვიყურებოდი, რომ იქნება გადმოიხედოს და დინამოში წამიყვანოს მეც, მაგრამ ერთხელ არ გადმოუხედავს არც ერთხელ რა. სამწუხაროდ მაკა ასათიანი ხედებოდა ხოლმე და მაკასთან კი მეგობრობდი, გადასარევი ადამიანი იყო ბავშვობიდან და მარცხს მაჭნობდა ხოლმე და დინამოში ვერ მოხვდი სამწუხაროდ და სამ ვერ მოხვდა ფეხბურთი, ისე მიდოდა ფეხბურთელობა. ერთხელ კი ვითამაშე საქართველოს ნაკრებში, ოღონ ამხანა გულში, აი კინკლაძის და აველაძეების დროს მაშინ ვითამაშე. ვიცი ეგ ისტორია. ხო და მითხარით, აბა რა ხდება დინამოში, ესე იგი თქვენ ხართ ბრაზილია დღეს იმის გამო, რომ იტალიის კომაგი სამწუხაროდ ასე ტრაგიკულად განვითარდა მოვლენები. ყოფილი ასეთ შემთხვევაში ვერ ვიხსენებ. აიო, რა მე რაც ფეხბურთი მახსოვს და გულშემატკივრობა დავიწყე, მე არ მახსოვს. კი, რომ იტალიის გარშემო სოფლიოვანე. ხო, აი ესე მაგარი დანაკლისია, მე რომ მკითხოთ რა, იმიტომ რომ სუასე ხდება ხოლმე ზოგჯერ, ისე ძლიერი არ არის, მაგრამ ჩემპიონატში ეს ყოველთვის იტალია რა, მაინც არა. კი, ყოველთვის ანუ ისეთი ფეხბურთის მოყვარული ვარ, დაცვითი სტილის და პაოლო მალდინის გამო დავიწყე გულშემატკივრობა. პაოლო მალდინი რა მაგარი იტალიის, ისე რომ ვთქვა და იმის მერე რაც თავი მახსოვს ბალეშკოფ იტალიას და წერ ძალიან გული და მე რა ბურთი ამიღო არგენტინა გვიტევს. ვინ ყავთ მე კარებში? ასეთი ვაინე რა მოგიყვა იყო კიდე ეს რა იყო? ვინ ყავ კარში ბრაზილიელები? მე ერთო რა ასეთი შენტევი ფეხბურთი არგენტინა იქ თუ ითამაშა კი ბატონო ყველაფერი კარგად იქნება. აა გიტო ზოგადად ფეხბურთის მოყვარული ან PlayStation-ში არ ვარ, ავტოსპორტი მიყვარს ძალიან და თუ დრო მაქვს უფრო. აა ჩვენ გვირჩევნია რომ აქ ეს ჩვენ წინააღმდეგ ვითამაშო როგორც ფეოლაში იპოლიტე ხუჩუამო ნეი სისტემი უფრო მაინტერესებს. აი ასე თუ არ გიყვარდა სუსტი ხარ, ეს უფრო მირჩევნია, იმიტომ რომ აქ გარამდენიმე ტკივილი მომაყენა, რამდენიმე მოქმედება ფეხბურთელმა და ერთმა ყოფილმა სხვათა შორის ამან იაშკა მომიგო, ესე იგი ყოფილ ფეხბურთელებში და მოქმედში მერებაშუმა გიორგი ჩემთან გაცილები დიდი შანსი გაქვს. მოგები? მართლა ესე იგი იმედიანად ვიყო, არ ვინერვიულო? არ გაქვს ნამდვილად სანერვიულო. რა კაია რომ დამაწყნარეთ, რა კარგია. მაშინდან გამომდინარეთ ფურთის ფლობა აშკარად. ვაიმე, ეს ხო უნდა გამეტანა. აი აბა დინამოზე, აუ რა იყო დინამო მართლა. მაგრამ სხვა შეს ისა, რაშა უნდა? ია თქვა ერთხელ დავწერი ამაზე სპეციალურ დინამოს ჟურნალში და არ დაბეშდა, საერთოდ არ მოიწონა სიმართლე. ხო, საქართველოს როგორი სიმართლე არ მოწონა. რასთან დაკავშირებით? აი მე რა ისამაქ, ესე იგი დინამოსთან რა იდეებიც მაქვს რა, რომ ესე იგი დინამო ხო ვერ იქნება ის რაც იყო, იმიტომ ვერასოს ვერ იქნება ვაიმე. რატო? იმიტომ რომ სინამდვილეში ჩემს ბავშვობაში დინამო ხო საფეხბურთო კლუბი არ იყო, ეს იყო საქართველოს ნაკრები, ანუ ის ასრულებდა იმ ფუნქციას, რასაც ახლა რაგბში. აუ ესეც რა кай? კი. რაგბის ნაკრები არის. ანუ ეს იყო საქართველოს ნაკრები სინამდვილეში. ქუთაისი იქნებოდა, ლაგოდეხი, როშიამშენ ადამიანს, კარ მიჭი ქონდა. თუ ეგრევე მოყავდათ დინამო თბილისი, იმიტომ ის მთავარი მე ეხლა ქართველი ნიჭიერი ვიყავი და იმდენი ვქეთო სამი გუნდი მოხვდა ბოლოს. ოიცი? იმაში ჩემპიონატში. მაგრამ ეს ნიჭის დასახურება იყო, თორე იდეაში ეს იყო, აი ეხლა უნდა გავიტანო ვაიმე. კიდევ არის შანსი. აუ გადავჭი. აუ შტურმი მაქვს მოწონა გოლსებიდან. ხო და ვეღარ იქნება ის სლოგანიც მახსოვს, ჩვენ ერთი გუნდი ვარ. გუნდი ვეღარ იქნება დინამო, ეგ არის დამთავრებული ამბავი. იმიტომ რომ საქართველოს უკვე დამოუკიდებელი ქვეყანა, ანუ ნაკრების ფუნქცია ვეღარ იქნება, ხო, გასაგებია. ნუ კლუბი არის, კი, კლუბი, ხო, მაგაზე უნდა იფიქრონ რა, პირიქით რა, ხო გესმით ასე. დღეს რავი ჩვენი ხელმძღვანელობაც ლოგიკა ეგ არის, რომ ის ვეღარ იქნება იგივე. ანუ მე თქვენ ერთ-ერთი ის მოს კიდე მოსმენილი ვერსია იბერიასთან დაკავშირებით. ხო, დია. აა გუნდს საქართველოს, ხო. ახსოვს რომ გამოუცვალეს, იმიტომ რომ ოჯდეგ დინამოს ამბავი რა, ცუდი ისტორია, დაან ტრაგიკული სხვათა შორის. დინამო
დინამო არ გინდოდა თქვენ მახსოვს? არა, არ მინდოდა არც. საბჭოური სახელია. არც არ მინდოდა. ეგ ხო 25 წელს იმ ბერიას ის არის. აბა თქვენ რა გონებ? ვაიმე. მე კარი მოსწავო. ლაშა 20 რო ნახო ციემ ფეგმურთის რა. ესე იგი შემადგენლობა ხო ყოველ წელს ქვეყნდებოდა ხო მე ნანახი მაგ 27 წელს დინამოს შემადგენლობა ქრება 38 წელს სხვა ხალხი თამაშობს რატო? იმიტომ 25 წელს რო გააკეთეს გუნდი მარტო ფეგმურთელები კი არყავდა ჩეკას თანამშრომლები წავა წეცოდ გააკეთეს გუნდი და მოგიყვებით მაგ ისტორიას რატო გააკეთეს რო საინტერესოა ხო რო ეს ეს აჯან ეგრევე ხო აჯანყები დაიწყო საერთოდ ანუ მეცხრამეტე საუკუნეში ესე ოპერა გაგვიკეთეს და მეოცეში იფიქეს ვერია ხო იცი შებერტილი კაცი იყო იფიქა რომ ფეხბურთი იმდენად მასიური იმდენად ქართველებს შეყვარებულები არიან ამაზე რომ ნუ გადაერთვებიანო რა ვაი მე ეს გუნდი მისი გაკეთებულია მილიციელები და ჩეკას თანამშრომლები ის ხარ დღეში ფეხბურთს თამაშობ და ღამე ხალხს ხურებდნენ და მე ისინიც დახვიდეს იმიტომ ხრება 28-ში და მე 38-ში უკვე ბორე პაიჭაძე და მაგათი თაობა ჩდება ხო მანდ ეს მაგით ეხარა ესე ხო მე ხوار დაუმალავ ვიცი ეგ ისტორია ნამდვილი ამბავია და ეგ ამის დამალოს რა აზრია მაგათი გაკეთებული გუნდია და გამოუკიდებ საქართველოს რატომ ერგოს იმის ჩეკას დინამო რა ხო გესმის რა ამიტომ ვიყავ იმის მომხრე რომ შეგვეცვალა სახელი მაგრამ ხო ერქვა ცოტა ხანი ერქვა და ისე გადა მერე მაგრამ ლოგიკა აქვს ეს რაღაც ისტორია გასაგებია რომ ისტორიაა მაგრამ ნუ დავიწყოთ ახალი ისტორია ხა მაგდენი თუ სულ იმასე ვიფიქებ მარტო 1992 წელს თასი გვაქვს მოგებული აბა რახნას იმან რეალ მადრიდმა მე რამდენად მოიგო ეხა მე 12 მე 13 მოიგო ფილიპს ლაშა რომ ერთხელ გვაქვს ევროპული თასი მოგებული წინ ვერასოდეს ვერ წავედ პირიქით უნდა ვიფიქოთ რომ აი დაიღო ვაიმე რა შეცდომა დაუშვი ეს რა შეცდომა დაუშვი ა დაანგუტებს არგენტინა ნუ ესე იგი ვენ რა თქმა უნდა არგენტინას გულშემატკივრობა. იტო პირველი ჩემპიონი არგენტინა. რა ვიცი, იმედი ყოველთვის მაქვს, მაგრამ გულშემატკივრობა, გულწრფელობა არ მოითხოვს. აი, кайპასი, აი кайპასი. ეხა მე ამანას თუ кайპასი გააკეთა, აქ გარდაუვალი გოლი იქნება. აჰა, გაატარა. იაგო სილვა. ხო, აბა ეხლა რა ხდება დინამოში? ეხლა მე მაინც ხო ჩარჩენელი მაქვს ბავშვობიდან. ამას ხო ვეღარ გაიქცევა ჩემი თაობის ადამიანი, მაინც დინამო აქვს სულ, ხო? დინამოში ანუ ძირითადად უფრო აქცენტი გაკეთებულია ახალგაზრდებზე აკადემიის აღზრდილ ბავშვების დაწინაურებაზე. აუ ეს შეფათაშოზე ეგ ნახე ხა. რამდენი პრეტენზიას არ უნდა მქონდეს ეს აკადემია დანახი მაგ მართლა საოცრი ამაგა უმაღლესი დონის არის. აი მართლა ძალიან მაგა. ესე რომ თქვა დინამოც მოსავალს იღებს ესე უხეშად რო თქვა. ხო ძალიან ბევრი ნიჭიერი ბავშვი იზრდება და ანუ ჩაკვეტაძის სახითაც ხო ძალიან ეხა ნახე ხო რომ კარგი ტალანტი მივიღე. ეხა ნაკრებში ითამაშა ისლა. ხო, ჩაკვეტაზე ითამაშა. კარგად ითამაშა ძალიან. ბავშვებს ნაკრები რა ხან ვახსენეთ, ეს ბოლო ორი თამაში აღდათ იმედის პროგრესი იყო აშკარად. იგი აშკარად სხვა ის კი არა რომ შედეგს კი აღგულიშ, თვითონ თამაშს არა ის არის. ხო, სხვა რამე ვითამაშა და არ გავდით, მანამდე რასაც თამაშობდით იმას აღდათ არ გავდით რა. კი. მონახაზიც იგზნობოდა და ახალების მუშაობაც იგზნობოდა. ძალიან სასიყვარულო იყო და ამდენი წელი გავიდა ეხა რაღაც ხო უნდა მოხდეს რა ეხა რა ვიცი ამა ბოლოს ის არის კონტრაქტი სიხარული საპორტი კი გასაგებია რომ ჩვენი მორაგები არ გვაკლებენ ხო ამ სიყვარულს მაგრამ ფეხბურთზე მასიური ხო ძალიან ძნელია რომ სოფლოში რამე იყოს კი ყოველ შემთხვევაში მით უმეტეს საქართველოსში ძალიან უყვართ ფეხბურთი კი მე ტრადიცია და კულტურა რო გააქვს ეხა გასაგებია გინდა რომ ამაშიც იყოს წარმატებული რა ძალიან გამიხარდება Аргентина Бразилия 0-0 რომურჩეს სიცხვილი. კი ბატონო, ხო აა. ესე იგი იტალია მართლა ის ბავშვობაში ერთხელ მახსოვს. იტალია მეც ისე მომწონდა რა, იმიტომ რომ ჩემპიონი ჩემპიონატი იყო 78. როცა დაიწყო ესე იგი არგენტინა რო გახდა რა, მსოფლიო ჩემპიონი. ჰოლანდიას მოუგდა. მაგრამ იმ წელს იტალია ძალიან მაგარი იყო. ბეტეგა, ბენეტი და აი მაგარი ხალხი თამაშობდა. როსის თაობაა. ვაიმე, როსი 92-ში რუსი საოცრება ქნა. აუ კიდიაიო. რუსი 92-ში ხო საოცრება ქნა. ჯერჯერობით 6 გოლი გაიტანა, ბომბარდირი გახდა. და თან 2 წელი მანამდე ციხეში იჯდა. ანუ პატიმარი იყო გამოვიდა და ისა სოფლიო ჩემპიონატი მოიგო ხო გახსო ფინალში 3 გოლი გაიტანა, ხო? 92-ში. ხო, და საოცრება მოახდინა. ვაი, მე ეს არის სუსტი ვარო. კარგი გალაშა. ეს არის სუსტი ვარო. პირველი შეტევა იყო ესეთი ორგანიზებული. ზოგადად ფეხბურთი როგორ მოგცეთ? მე ლევანდელი ფეხბურთი ესე თანამედროვე. ხო, შეიცვალა კიდე. კი, შეიცვალა და როგორ შეიცვალა? არი გუნდებს აი ეს ლიდერები რო არყავთ, აი როგორ ადრე. აბა, იმიტომ რომ აა ძალიან აა მესი რონალდოს
თუ არ შევთვლით არ არის ნაკრებებში ისეთ ფეხბურთელები რა ხო პრაგმატიკა აი როგორც ადრე იყო აი ძალიან კოლექტიური თამაში გახდა რა კოლექტიური და 60-ში 70-ში სუ ინდივიდებზე იყო აწყობილი არა კი განვითარდა ზოგადად ანუ უფრო ფიზიკური ხარჯი განვითარო ხო ყველაფრის შეგვიძლია მედიცინაც იმ დონეზე ჩაერთო უკვე რომ მედიცინის დონეზე ძალიან ბევრი რამე წელება კი კლუბში მუშაობს ძალიან ბევრი მსწრელი ზოგი ფიზიკაზე ზოგი ადგენაზე ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს მაკროფისთან ერთმანეთისოდესაც 60 ტონის თამაშობდა ხო უმაღლეს ტონის კლუბი ხარ უკვე პატარა დეტასაც დიდი მნიშვნელობა აქვს რა აი ვაშა ეხლა გუთქვა ჩემინა გამოვთქვი რა ქვეყნის ჩემპიონატი წარმოაჩინე მე მაინც ასარჩევ რომ კონდი საქმე უყურებ ჩვენ ჩემპიონატს რა იმიტომ რომ ამას ვერ ვწუხე ანუ ყველა ვარიანტში ჩემი ჩემპიონატი ყველაზე მეტად მაინტერესებს რა მე არ მგონია რომ ადრე ეგეთი პოლიტიკა ქონათ რომ თვითონ თავარია რომ ნაკრები განვითარდესო ანუ წარმატება ქონდეს რა ნუ ჩემპიონატს ვერ განვითარდე მე მაგას არასოდეს არ ვეთანხმები იმიტომ რომ შეუძლებელია რომ საკუთარი ჩემპიონატი არ ქონდეს და განვითარებაზე კი ამიტომ აი ეს მაინტერესებს როგორ იზრდება დონე აი თქვენი გადმოსახედია ვაი მე რა ოქენი რამდენად კი რა თქმა უნდა ნელი ნაბიჯებით მაგრამ კი პროგრესი არის რა თქმა უნდა არის პირველ რიგში გაშუქებას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა საკმაოდ საინტერესო გადაცემები ეწყობა ანუ შუქდება და ესე ვთქვათ ქართული ფეხბურთის ვაი დავიღუპე ну титкуш давиго фактурат голи იყო რა შეგვიძლია ჩათვალოთ საფარიკეთდება მოედნე ინფრასტრუქტურა ასე თუ ისე იწყობა და საინტერესოა ეს ყველაფერი ну ქართულ ფეხბურთელს ანუ მე დიდი ხანია ჩემპიონატში თამაშობ და ელემენტარული ენატრება მინდორი და პირობები რა ხო ანუ ეს ყველაფერი რა ვიცი ამ ახალმა ფედერაციამ დაიწყო ზუნა და აკეთებდა ამ ყველაფერს და საკმაოდ საინტერესო თამაშებიც არის თუ აკვირდებით ჩვენ ჩემპიონატს ბევრის ანუ ერთი მაყურებელი აკვირია ეს აკვირდები და სხვაშორის ნელ-ნელ აი ხ მაგასაც ვფიქრობ რომ მაყურებელის დაუბრუნდა ზოგან ხო დაუბრუნდა აი ქუთაისში მაგალითად ეხა ბოლოტური ვითამაშეთ ერთ-ერთი და რა თუ ნახავდით კი ძალიან ესეთი აი საყურებელი თამაში გამოდგა 10000 10000 გულშემატკივარი დაესწრო ამ მატჩს ანუ ფეხბურთელზე მოქმედებს რა მოტივაცია გეუბნება რა მოტივაცია და მნიშვნელოვანი არა ეგ ძალიან მიხარია რომ იცვლება ჩემპიონატი თუ არ შეიცვალა სხვანაირად ძალიან ძნელი არა რა ზოგადად რა შემო ხო აი ქვეყნისთვისაც ფეხბურთი აი ყველა მხრივისა აი ჩემთვისაც ხო ერთი შეხედვით ხო შორს ვარ ხო ლიტერალი ვარ მაგრამ იმდენად იმოქმედა აი მაგალითად კინკლაძის დროს მე წიგნი მაქვს დაწერილი ფეხბურთზე ეს წიგნი პირველად ინგლისელებმა შემიკვეთეს იმიტომ რომ შოქში იყვნენ კინკლაძის გამო აი მართლა ხო იცით რომ შოქში იყვნენ კი ეს რატო უნდა იმ გამომცემლობა ინგლისურმა გამომცემლობა ვინც მის შემიკოდა ეს თინკლაძის დამსახურება რომ გადაწყვიტა რომ ქართულ წერას ქართულ ფეხბურთზე წიგნი დაეწერა იმიტომ რომ თინკლაძე ხო საოცრება ერთი სეზონი თამაშა საოცრება რა ხო გინახავთ იმ არის YouTube-ზე იმ საუთჰემპტონის გოლი და კიდე რამე არის ძალიან რასაც აკეთებს თინკლაძე არის ფენომენი სტადიონზე ვიყავით ძველ სტადიონზე მაშინ ჰაიბერზე თამაშობდა არსენალი რა ის ანუ ახალი იქ იკეთხა გველზე ვინც მეშდა Manchester Arsenal-ის მიზნოს. ოღონ United-ს ეთამაშებ. იმან კითხა იმ გველზე მშნომაკასმა, რა ქვეყნიდან ხარ, რა და შემოტყურო ემოციურად უყურებდი და მე ვთქვა საქართველო, რა მიჯდეს კაცო, რომელი საქართველო, კიკლაზეს აიდან წინმე. მართლა კიკლაზეს ქვეყნიდან ხარ. მე ვთქვა მართლა კიკლაზეს ქვეყნიდან ხარ და მარტივად მიჩნობ მეთქი და თელი ტრიბუნა მოიყვანეს ხელს მართლა. რა ესო, ეს ყიროდა ესა განწურული ხმით. ეს კაცი არის იმის ქვეყნიდანო, რა ქვია. კიკლაზეს ქვეყნიდან. კიკლაზესო და როგორ დღემდე როგორ უყარდა როგორ აფასები. დღემდე ხო ეს რაღაც გადაცემა არის Manchester City-ს გულშემატკივრებს აქვს ტაქსი არის ესე თქვა და ა ვიცი დიახ გვარდიოლას რო ეკითხება ის სამყარო ეს გაჩიფრებული სახით ხო კიკლაძე არის ნუ გაგიჟებული როა მახსოვს ეკადრები მინახავს ხო ო მართლა რა სამყარო და რატო გეუბნები ამ ფეხბურთ შეუძლია ყველაზე მეტად ფეხბურთ შეუძლია ამის გაკეთება რომ შეასრულოს ერთგვარი ლოკომოტივის ანუ ის ორთქამის ფუნქცია რომ ლიტერატურა, კულტურა, ნებისმიერი ქვეყანას აიძულებს ფეხბურთი რომ დაინტერესდეს სხვა კულტურითაც და ქართული ფეხბურთი რო იქნება წარმატებული, ქართული ლიტერატურას მეტი მკითხველი ეყოლება მარტივად მაგის თამამი და ჩვენი გადაცემის სტუმარი იყო. დამატებით რო არის, აბა ნახოთ, თუ არის დამატებითი. ა, ოფილა დამატებითი. 0-0 არგენტინა ბრაზილია. ვითარი დრო დამატებითი უნდა გამოამჟღოთ. ჩვენს სმენელს და მაყურებელს შევახსენოთ ჩვენი განაცემის სტუმარი და შესაბამისად მოწინააღმდეგე თევადან მატჩი
ლაშა თოთაძე, ლაშა სადაური გვარია თოთაძე? ალამაზი გვარია. ვართ მესხეთი, ახალციხიდან. აა, მესხეთში მივდივარ, მე ვიждები, ხო იცი მესხეთის აწყურიდან ვარ. რას მეუნები, თალისი ჭაბუკი, აწყურში მაგ გატარებული. აბა, იმასე მუშაობდი ღვთისმშობლის ტაძარზე, სტუდენტობიზო. აუ, აწყურელი ხარ, მე თავში გეკვა ლაშა. აუ, რას მე ტონობით აწყურს ადგეზობა დალეული. აუ, რა მაგარი ხალხი, ვიждები აწყურზე და აწყურელებს. აუ, რა მაგარი ხალხია. სპეციალურის ეგ ეკლესია ძალიან დიდი ფინანსები ჩაიდება, კი, აკეთებდა. პროექტიც ჰქონია, ხო და კი. ჩვენ ვიყავით სტუდენტები და ვასუფთავდით მიწისგან რა, სტუდენტობის დროს და ძალიან ისტორიული. აი, წარმოიდგინე, ყოველ ზაფხულს მადგივდიოდი ლაშა და რა სიყვარული მეკნება. ვაიმე! აჰა, თუ აწყვეული ხალხი გაგატანებდეს, აჰა. აუ, რა მაგარი, საერთოდ მესხეთი რა საოცრება. ჩვენ ხუდათ ვიცით ჩვენი ქვეყნის ისტორია. ჩვენი სამშობლო დაიწყო მაქედონიდან. კი. საქართველოს მაქედონიდან, ანუ საქართველოს იდეაც მან დაიბადა, როგორც დიდი სახელმწიფო სინამდვილეში, ესე იგი, ქრისტიანობაც რა თქმა უნდა, კაცო, ეგ აწყობს ტაძარი ყველაზე დიდი იყო ერთდროს, აშოტი ცხოველზე დიდი იყო. ის ოქროს გუმბათი მართლა ლეგენდა კი არა, ერთ ნამდვილი ამბავი. მანდეს მან იყო დაბძანებული ცნობილი ხატი, რომელიც ამ გუმბათმა რო გადაარჩინა, ეგ საოცარი ისტორიებია, საერთოდ აწყობდი და რა მაგარია, როგორ გამიხარ. მანდროს სკოლა ეხლა აღარ არსებობს, დანგრეულია. მან ცხოვრობდით ხომ? ანუ ხიტთან? ხიტთან მანდრო, მანდროს სკოლა იყო, მან ცხოვრობდით ხომ და ყოველ დღე რამდენ შრომობდით ან და იმ სოფლებშიც ძალიან მეგობრობდით რა იმ ხალხთან და რო ვამთავრდით ხომ საღამოს მოგონათ ხომ ვინო? ვინო? აი ვინო არის, ამიტომ სამშობლოში ხოცი აი ვინოები არის. ეხა დაიწყეს სხვათაშორისი, ვაშე იცი რა მაგარი გამემოთ და ნათენაძია, გიორგი ნათენაძე. ახალგაზრდა კაცი და ტერასული სისტემა აღადგინა, აი ძველ მესხეთში რო ქონდა ტერასებად რა, რამა ვაი მე არ დავიღოთ. ხო იცი ეს ტერასული სისტემა. ეხა შარშან ვიყავი, წელს ისე მიხარე, ეხა მივიდა კიდე რა მესხეთში. მამაჩებიც ძალიან აქტიურია, აი ეზოში და ბაშისულში ვენახები. აუ, ისე მაინტერესებს ეხა ეს მესხური ღვინოები რა, იმიტომ ყველა კუთხემ დაიბრუნა, იმერლემა დაიბრუნეს, ნუ კახელემა თავის და ქართლის გუნდებს და ისე მაინტერესებს რა ხალ ეხა ახალ ჩაპრი თუ მოხდებით იგი დაუცილებლად იმას მიძლებთ. აუ, არა ეს აი ტერასების იმას ველოდები, როდის მოსავალი როდის ექცით რა, ძველი მესხური ჯიშები, ბაშა, ეგ დაკარგული. სამშტო პერიოდში გაქრა ეგ ისა რა ქვია. ბაშა, სამშტო პერიოდში გაქრა, თორე მანამდე ოსმალეთის იმპერიაში რო შედიოდა მესხეთი, სამი საუკუნე მოულელმა იმან მაინც იხარა. ხო იცი რა უცნაური ამბავი მოხდა. რო დავიბრუნოთ მერე მესხეთი, ისევ დავხვდა იქ ვენახები. წარმოგიდგენთ, ისე რა ვენახს ხელსაკიდემდე გარჭირდებოდა და არ სვამდნენ ღვინოს. ხო და დავხვდა, წარმოგიდგენთ, ეხა მეორე ტაიმია დამატებით. აუ, რა დაძაბულია მატჩია, მაგრამ აღმოვაჩინე ლაშა თოთაძე არის აწყური და მესხეთიდან და იმდენი ისა გვაქვს სალაპარაკო საერთო რო ფეხბურთის უდამაურს არა და ძალიან დაძაბული მატჩი ერთი გოლი ნამდვილად ჭირდება პენლებს. 11 მეტრიდან ჩვენ ვერ დავარტყავთ. ეს ნელი შესასრულებელია. ამას უნდა შევთანხმოთ, რომ 15 მეტრიანები არ გვინდა. თუ დამთავრდა დამატებითიც, ფრეზე შევთანხმოთ. მე ვგულისხმობ, გადასარევი იქნება, იმიტომ რომ მე ახლა ძალიან მეერიდება აწყურელი ადამიანი დავამაჩო. იმდენი სიკეთე მახსოვს აწყურელებისგან. იმდენი სიყვარული და ისეთი კაი. განაცვლი ხალხი ცხოვრობს. ისეთი კაი წერეს. ეგენ სხვაშოს ხო გაასახლეს 44-ში და ბევრი ჩამოასახლეს. იმერლები არიან, აწყურელები არიან. სხვაშოს მარტინენკოები არიან, უკრაინელები. კი, ძალიან. მოიცი ხო? კი. ой ეგენიც არიან, აუ რა მაგარია, ე რამდენი გამახსენდა აწყურა იყო. აუ, ოპ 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 ოპ. ესე იგი, ახა ნაწყურელი ხარ და ესა მესხეთიდან რო წავაგო არ დამწყდება გულენია. საერთოდ რა. აუ ის მესი რა სიძახს. ეს როგორ გაითვალისწინებს აწყურის და ის რა ქვია ფაქტორს. იმარიას არეკადრებული ახლა. მაგრამ ფრე იქნება იდეალური მე მგონი ჩვენ შემთხვევაში. ე მესხეთის დააწყობის საპატრიციოს ფრე დავხატავ და ამდენი დარჩა ძირითადი დროის მე მეტყვი არგენტინაში. მე დაველაპარაკები რომ ფრე არის იდეალური. თუ რა თქმა უნდა ახლა ამან გოლი არ გაუშვა, გადავჭი. რომელიც უცია. ო, ეს ძალიან გამიხარდა. ხო, ესე იგი დინამოს ამბებიც. ნუ მე მგონი გადასარევი იყო არგენტინა, ბრაზილია. მეტი რა გავაკეთოთ ახლა პოლიტიკური თვალსაზრისით და ლაშა თოთაძე იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი, უღმესი მადლობა. იმედი ან აქ შევხვდებით, ან მესხეთში, ან დინამოს ტრიბუნებზე. ძალიან დიდი მადლობა ლაშას მობრძანებისათვის, მომავალ შეხვედრაზე. კარგად ბრძანდებოდეთ.